აჩუქა ესეთი დანა და რავი, ამას გამოვიყენებ რა. მოკლედ, თუ გადაწყვიტეთ, რომ გააკეთოთ საქონლის ხორცისგან მწვადი, არანაირი ბარკალი, არანაირი კისერი და მკერდი და რაღაცა. უნდა აიღოთ აი ეს ნაჭერი. აი ეს ნეკნი და აი ეს ნაჭერი უნდა აიღოთ მწვადის შესაწვავად. დანარჩენი ამაში არაფერი არ გამოდგება. ისე გემრიელი საჭმელია? ესა? გაგისინჯავს საერთოდ? როგორ არ გამისინჯავს კაცო. მოკლედ აი ეს ამბავი უყურეთ, გარედან ქონი აქ. ააჭერით. ო, კარგა გალესილი დანა ყოფილა ბატონო დავით. მე არ გამილესიოდა რა. ა? კაცო, ბატონმა ვანომ ხო გალესა რა. ეს. აი ეს. ეს მოდი ორნი არიან, ხო? ვანო, ფეხი აჩვენე რა, წამალი ამოუტანე ძაღლს რა, ვისაც გახსოვთ. შეჭამე. მოდი შენცა, მოდი, ჰა, აიღე. აუ, გაუარა ფეხმა. მოკლედ ის მოვაჭერი და მერე უკვე ვიწყებ აი ამის ამოღებას. ეგ არის რაც არის? არა, ეს თუ მწვადი გადაწყვიტეთ.